საღამოში დობისა მოგესალმებით ყველას. როგორ ჩანს ლაივში ვართ. ხუთი წუთით ადრე ჩავერთეთ. ეხა პირველად თავ ლაივს YouTube-იდა და მე მგონი ყველაფერი სწორად გამოვიდა, ხო? მოდი დავიწყოთ დღევანდელი ჩვენი ლაივი. ნელ-ნელა ხალხით შემოგვემატება. დღეს ბევრს არ ვილაპარაკებ, უფრო მინდა რომ თქვენ კითხვებზე უპასუხო ბრწლად. ძალიან დიდი მადლობა. დღევანდელი ჩვენი თემა იყო რას ნიშნავს ჩაკეტილ წრეში ტრიალი და როგორ დავაღწიოთ თავი. ეს ყველაფერი რომ გავაცნობიეროთ, ჩვენ უნდა გავიგოთ როგორ არის საერთოდ მოწყობილი სამყარო და როგორ არის მოწყობილი ადამიანი. ადამიანმა რომ ნებისმიერი რაღაცა აითვისოს, ანუ ეს გარემოებითი ქმედებები უნდა გააკეთოს. ანუ ნებისმიერი რამე რაც ჩვენ ცხოვრებაში მოვიდა, ეს მოვიდა გარემოებითი ჩვენი ქმედებებით. ანუ რაღაცას ვიმეორებდით, ვიმეორებდით, ვიმეორებდით და ის ჩაშენდა ჩვენ ცხოვრებაში. რეალურად რა ხდება, იცით? როდესაც ადამიანი ჩვევაში გაიხდის ნეგატიურ აზროვნებას, ნეგატიური აზროვნება ადამიანის გარეთ ვლინდება ნეგატიურ ქმედებებში, ნეგატიურ გარემოებებში, დანაკარგებში და უთანხმოებებში ადამიანის გარეთ. და როდესაც ადამიანი ჩვევაში გაიხდის ნეგატიურ აზრს, ეს ნეგატიური აზრი მას აკარგინებს ენერგიას. და როდესაც ადამიანს ენერგია აქვს დაკარგული, ის ნებისყოფას ვეღარ ხმარობს. ანუ ნებისყოფის მექანიზმი რომ გამოიყენოს ადამიანმა, მას ენერგია ჭირდება. და თუ ის ენერგიისგან დაცლილია, ის ვერ იყენებს ამ ნებისყოფის მექანიზმს. მას რაღაცის შეცვლა უნდა, მაგრამ ამისთვის გონება მას ენერგიას არ აძლევს. იმიტომ რომ ენერგია იმდენად დაცლილი აქვს, რომ გონებისთვის უმთავრესი არის ორგანიზმს შეუნარჩუნოს სიცოცხლე. და სულ არ აინტერესებს, რომ თქვენ ბედნიერი იქნებით თუ უბედური. მთავარია ორგანიზმი ცოცხალი იყოს. ხო. ხალხი შემოვიდა, მე მგონი უკვე. იცით, მე მირჩევნია, რომ მე ბევრი არ ვილაპარაკო და უფრო თქვენ კითხვებს უპასუხო. და ანუ კონკრეტული სიტუაციები რომ გავშალოთ და თქვენთვის უფრო გასაგებიც იქნება. და გამოსავალსაც კონკრეტული სიტუაციებიდან გეტყვით. და ანუ რეალურად რა არის გამოსავალი? როგორ უნდა დააღწიოს ადამიანმა? ანუ ჩვეულებრივად ეს ჩაკეტილი წრე არის ნეგატიური ჩვევა, რომელმაც ადამიანს დაუცალა ენერგია და ვეღარ ამოდის რა ამ ჭაობიდან. ხვდებით, უბრალოდ ენერგია აღარ აქვს, რომ ახალი ქმედებები განახორციელოს. იმიტომ რომ ნეგატიური ქმედებები უკვე ჩვევაში გაიხადა, ნეგატიური ქმედებები მისი კომფორტის ზონა გახდა. კომფორტის ზონა არნიშნავს ადამიანისთვის კომფორტულად ყოფნას. კომფორტის ზონა არის ის, რასაც უკვე ადამიანი შეეჩვია და გონება ამ ქმედებებში ენერგიას აღარ ხარჯავს რა, ანუ ძალიან მინიმალურ ენერგიას ხარჯავს გონება იმ ქმედებებში, რასაც უკვე შეეჩვია. აი, კითხვებიც წამოვიდა. კი, ანუ კარგი, ანუ ნებისმიერი ტიპის კითხვები მარტო ამ თემასთან დაკავშირებით არ, ნებისმიერი ტიპის კითხვები დამისვით და გიპასუხებთ. აი, ესეთი კითხვა არის, რომ სულ თქვით ვარჯიშებსო თან დაკავშირებით. ანუ სულ თქვით ვარჯიშებზე რა შემიძლია გითხრათ? მე თვითონ პირადად არ ვაპრაქტიკებ და რატო? ერთადერთს ვაპრაქტიკებ და რასაც ვაპრაქტიკებ გეტყვით.
ანუ მე პირად დააპრაქტიკებ რას? ადამიანმა რომ ადამიანის ორგანიზმი რო იყოს პროდუქტიული, მისი სისხლი კარგად უნდა იყოს გაჯერებული ჟანგბადით, რომ მისი სხეული იკვებოს ამ ჟანგბადით. ამისათვის რომ სისხლი კარგად იყოს გაჯერებული ჟანგბადით, ადამიანმა უნდა ისუნთქოს მშვიდად და ღრმად. ანუ ადამიანი თუ მოკლეს უნთქვებით სუნთქავს და სწრაფად, ეს ცუდია რა. ანუ მშვიდად უნდა ისუნთქოს და ღრმად. ასევე, ანუ სუნთქვა არის ქვეცნობიერი პროცესი, რომლის გაცნობიერებად შეგვიძლია, ანუ ჩვენ ცნობიერად შეგვიძლია მართოთ სუნთქვა, ან თუ ცნობიერის მიმიდან რა ქვია მართველობიდან გაუშვებთ, მერე შემდეგ ისე ქვეცნობიერი მართავს. ოღონდ ქვეცნობიერი მართავს იმის მიხედვით, როგორც ჩვენ დავაპროგრამეთ. და ანუ მე რას ვაკეთებდი? ყოველ დილას 5 ან 7 ღრმა ჩასუნთქვას ვაკეთებდი. ღრმა და ნელა ვისუნთქავ, ჩასუნთქვა ამოსუნთქვას ვაკეთებდი. და ეს იცით რისთვის არის? ანუ ეს ყოველდღიურად ნელ-ნელა აპროგრამებს სხეულს, რომ შემდეგ თქვენი სუნთქვა იქნება ესეთი 7 და ღრმა. ხო, ეხლა რაც შეეხება სუნთქვით ვარჯიშებს. სუნთქვითი ვარჯიშები არის ძალიან ფაქიზად გასაკეთებელი. იმიტომ რომ აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგალითად ეს სხეული, რომელიც ჩვენ მოგვეცა, ეს არის ძალიან რთული მექანიზმი, აი ურთულესი მექანიზმი და დღემდე შეუსწავლელია. მაგალითად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, აი მაგალითად ხელებს ჩვენ ესე დავიჭერთ თუ ამოვაბრუნებთ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სუნთქვის დროს, ხოები? ანუ ძალიან ყველაფერს დიდი მნიშვნელობა აქვს. და სუნთქვის დროს ადამიანი უცვლის თავის ფილტვებს ვიბრაციებს. და ეს შემდეგ დისონანსში შედის სხვა ორგანოების ვიბრაციებთან. და თუ ადამიანმა ზუსტად არ იცის რას აკეთებს და ან მასწავლებლისგან არის ისწავლა, ან ვინმე არ დააპრაქტიკა და ისე არასწავლა, შეიძლება დიდი ზიანი მიაყენოს თავის თავს. და ანუ ეს ფრთხილად უნდა გააკეთოთ რა, ესეც სუნთქვით ვარჯიშები. რით შევავსოთ ენერგია? ენერგიის ერთადერთი შემავსებელი წყარო არის სიხარული. ანუ სიხარულის დროს ჩვენი ჯირკვლები გამოყოფენ ჰორმონებს, ბედნიერების ჰორმონებს, ენდორფინს, დოფამინს, სეროტონინს და ოქსიტოცინს. და ეს ჰორმონები ჩვენ გვაქვსებს ენერგიით. ხვდის ენერგიულს, ხვდის ჯამრთელს, ცხეულს აჯამრთელებს და მოგონებას ამშვიდებს. ანუ ამით ვივსებთ ჩვენ ენერგიას. ანუ ერთადერთი ენერგიის შესავსები გზა არის ერთადერთი ენერგიის შესავსები გზა არის სიხარულის განცდა. მასტერ გასაღების რომელ სავარჯიშოს ვაპრაქტიკებ და ეხა ბოლოს ჯანმრთელობას ვაპრაქტიკებდი. მერე მომავალში უნდა დავაპრაქტიკო შემოსავალი, ანუ სამშვიდობისა ყველას. ენერგიის სხვა მეთოდები, ანუ არა, საკვები არ არის ენერგიის შესავსები, ანუ საკვები არის ჩვენი სხეულის აშენი მასალა. და პირიქით, ამ საკვების გადამუშავებაზე ენერგია იხარჯება, ანუ საკვებისგან ჩვენ ენერგიას არ ვიღებთ, ჩვენ სიხარულით ვიღებთ ენერგიას და საკვები უბრალოდ სხეულის აშენი მასალაა. როგორ არ თავისუფლებს სუნთქვითი ვარჯიშები? ანუ იცით რა არის? ჩვენ სუნთქვას რო ვსუნთქავთ, ჰაერთან ერთად ჩავისუნთქავთ ეთერს. და ეს ეთერი მოქმედებს ჩვენ სხეულზე. ოღონდ აქ მარტო სუნთქვა არ არის. ანუ ამ სუნთქვით ვარჯიშებთან ეს იოგური ვარჯიშებია რა და
ამ სუნთქვით ვარჯიშებთან ერთად თქვენ კონცენტრირებული თქვენი აზროვნება უნდა იყოს კონცენტრირებული იმაზე, რისი განკურნებაც გინდათ. ხო. ხო, მაგრამ იცით რა არის, ანუ სუნთქვითი ვარჯიშებით ერთადერთი რაც შეგიძლიათ გააკეთოთ, განთავისუფლოთ თქვენი თავი ნეგატიური, ანუ რაღაც ნეგატიური სპაზმებისგან, რომელიც ხეულშია ჩაკირული რა, და ანუ თუ გონება არ ავარჯიშეთ, ისე არანაირ სუნთქვით ვარჯიშებს აზრი არ აქვს, ხო ეხა რა ფსიქოთერაპიაც არ უნდა ჩაიტაროთ და თავი რაღაც დროებით განიკურნოთ ნეგატივისგან, თუ თქვენ თვითონ არ მართავთ თქვენ აზრებს და თუ ისევ დაატრიალეთ ნეგატიური აზრები, არანაირ ფსიქოთერაპიას აზრი არ აქვს, უბრალოდ დროთა განმავლობაში ისევ დააგროვებთ ამ ნეგატივს. და ამიტომ უნდა ისწავლოთ, როგორ დააგროვოთ პოზიტივი ნეგატივის მაგივრად. არა, ადრე არ დაწყებულა ლაივი, უბრალოდ ბევრი არ მოუყევი და მირჩევნია, რომ კითხვებს უპასუხო და ამ კითხვების შესაბამისად ვილაპარაკო. ვიცით რომ წიგს წერ, მაინტერესებს რა ტიპის სავარჯიშოები იქნება. ანუ ეგ იგივე, ანუ ადვილად გასაგები წიგნი იქნება და ვფიქრობ რომ აი ანუ ძალიან დამწყებებისთვის მინდა რა რომ დავწერო, იმიტომ რომ მე ხო ხა მე ფიქრობ რომ ძალიან გასაგებად ვლაპარაკობ, მაგრამ კიდევ ძალიან ბევრი ადამიანი მეუბნება რომ აი საერთოდ გაუგებარია რას ვლაპარაკობ და მინდა რომ იმათთვისაც გასაგები იყოს და ანუ ესეთი ენით მინდა რომ დავწერო, ყველასთვის ძალიან გასაგები იყოს. მე მაინც გონია რომ როცა მთლიანი და სავსე ხარ, უარყოფით იზი და მოდის შეივსება შენი ენერგიით, დაგვშნის ემოციურად და მერე იწყება ისევ იგივე. ანუ ვერ გავიგე რას სიძახით, ანუ ეს თქვენი ის არის რა ქვია, ეს თქვენი შეხედულებაა და ამაზე თუ ბევრი იფიქრეთ და ეს თუ რწმენით გაამყარეთ, ეს მერე თქვენი ცხოვრების ნაწილი გახდება რა. ანუ ხვდებით, ნებისმიერი რამე არარეალობაც რომ დაიჯეროთ და გონებაში ატრიალოთ, ის თქვენი ცხოვრების ნაწილი გახდება რა. ანუ ესეა ცხოვრება მოწყობილი. და ამიტომ სულელური აზრები არ უნდა ვატრიალოთ თავში, თორემ დაიჯერებთ და ჩვენ რეალობის ნაწილი გახდება და ჩვენი ცხოვრება იქცევა. როგორ გაუფრთხილეთ და დავიცვათ ჩვენი ენერგია, რომ არ დავხარჯოთ არასწორ ადამიანებზე? რეალურად ჩვენ ენერგიას ხარჯავთ, ძალიან დიდ ენერგიას ხარჯავთ ნეგატიურად აზროვნებისას. ანუ როდესაც ჩვენ ვიღაცაზე ვბრაზდებით, ვიღაცის ქშურს, ვიღაცის გვეშინია, ან რაღაცაზე ვდარდობთ, ჩვენ ვკარგავთ ენერგიას. და თუ ამას ანუ რეალურად იცით რა ხდება, სამყაროში არაფერს არ აქვს აზრი მანამდე, სანამ ჩვენ არ მივცემთ აზრს, შევაფასებთ ან დადებითად, ან უარყოფითად. და ამ შეფასებებს ჩვენ ვაკეთებთ ჩვენი რწმენების, ჩვენი პროგრამების, პოსტულატების შესაბამისად. ეს რწმენები ჩვენ გენეტიკურად მოგყვება და მეორე ბავშვობიდან დღემდე ჩვენ ვაშენებთ ჩვენ აზრებს. და ეს რწმენები თუ არასწორია, მაგალითად თუ არასწორი რწმენა გვაქვს, ჩვენ ადვილად ვბრაზდებით რაღაცეებზე, ადვილად ქშურს, ადვილად გვწყინს, არასწორი რწმენები თუ გვაქვს. ჩაკეტილ წრეზე ტრიალი, აქენ თავის დახწევა როგორ ხდება, ან თუნდაც ახალ ეტაპზე საფეხურზე როგორ ხდება? ხო, ანუ ჩაკეტილ წრეზე ტრიალი ეს იგივე დამოკიდებულებაა. ადამიანს დამოკიდებულება უჩდება როდის? როდესაც რაღაცას ბევრჯერ გაიმეორებს. ანუ ეს რაღაცა რეალურად უნდა თავიდან იმისთვის, რომ შიგნით რაღაც სიცარიელია და ეს სიცარიელე უნდა შეივსოს.
მაგრამ რეალურად ესეთი რაღაცეები იმ სიცარიელეს დროები თავსებს, ნეგატიური რაღაცეები დროები თავსებს სიცარიელეს და რეალურად მე უფრო დიდ დანაკლის აყენებს ადამიანს. როგორ უნდა დააღწიოთ აქედან თავი? ენერგია უნდა მოაგროვოთ, ენერგია როგორ უნდა მოაგროვოთ? სიხარულის განცდით და საკუთარი თავის დამშვიდებით. ანუ პირველი რაც უნდა გააკეთოთ, აი მე არ წარმომიდგენია ადამიანმა დღეს დღევანდელ ცხოვრებაში თუ მდუმარებას არ აკეთებს, აუ ჩემთვის წარმოუდგენელია ეგეთი ადამიანი როგორ შეიძლება იყოს წყნარი. იმიტომ რომ მდუმარებაში ჯდომა აუცილებელია ჩემი აზრით, იმიტომ რომ დღესდღეობით ისეთი ნეგატიურია გარემო, რომ ძნელია რა, ანუ მართლა ძნელია, რომ ეს რაღაცეებზე არ გაღიზიანდეს ადამიანი. როდესაც რამე ვიტამინი გაკლია, მაგნიუმი, კალციუმი, ამ დროს რა ხდება? ემხრობი თუ არა ხელოვნური გზით ამ ვიტამინების შევსებას, მაგალითად ვიტამინ? ხო, ამაზე გეტყვით ახლა რახეთ როგორი რაღაცაა. თუ ადამიანმა თავისი წარსული ნეგატიური აზროვნებით მიიღო ისეთი შედეგი, რომ დააზიანა თავისი ფიზიკური სხეული, ფიზიკური სხეულის უჯრედები აზრს ადვილად არ ემორჩილება, ძნელად ემორჩილება. ადვილად ემორჩილება აზრს მხოლოდ ადამიანის ტვინის უჯრედები, ნაცრისფერი ნივთიერება. ადამიანის სხეულის უჯრედები რომ დაემორჩილოს აზრს, ამისათვის ადამიანმა წლობით უნდა ივარჯიშოს. და ამიტომ ადამიანმა თავისი წარსული აზროვნებით დაზიანებული სხეული რომ განკურნოს, ამისათვის საჭიროა პოზიტიურად აზროვნება და ექიმის დახმარება, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ უბრალოდ მარტო აზრის ძალით რომ ადამიანმა დაავადებები განიკურნოს, ანუ მე ხო ვაკეთებ ახლა იმეებს, სავარჯიშო, ანუ ამაზე ვაკეთებ სავარჯიშოებს, ჯანმრთელობის იმეებს ვაკეთებ სავარჯიშოებს და ანუ ძნელია, მართლა ძალიან ძალიან დიდი დრო ჭირდება ვარჯიში, რომ მარტო აზრის ძალით განიკურნოს ადამიანმა თავი. ანუ მე ხა ჩემ თავზე ვატყობ რაღაცეებს, ანუ მე რაღაცეები ქრონიკული რაღაცეები რაც ხო და განვიკურნე რა, აღონ ამას დრო დაჭირდა, ნელ ნელა იკურნებოდა ყველაფერი. მედიტაციების მნიშვნელობაზეც გვესაუბროთ. მედიტაციები, ანუ იცით რა არის, თვითონ მედიტაცია სიტყვა სანსკრიტიდან რო თარგმნოთ, რაღაც ბევრი 9 თუ 8 თუ 9 მნიშვნელობა აქვს. რეალურად ნიშნავს რას? მედიტაციური მდგომარეობა არ ნიშნავს მდგომარეობაში ჯდომას ან რაღაცას. მედიტაციური მდგომარეობა ნიშნავს აწყოს შეგრძნებას, აქ და ახლა ყოფნას ქვია მედიტაციური მდგომარეობა. მაგრამ მედიტაციას ადამიანები ეძახიან მდუმარებაში ჯდომას. ანუ მედიტაცია სულ სხვა რაღაცაა და სულ სხვა შედეგი აქვს და მდუმარებაში ჯდომას სულ სხვა რაღაცაა და სულ სხვა შედეგი აქვს. ანუ ორი განსხვავებული რაღაცაა. მაგალითად, მდუმარებაში ჯდომით წყნარდება ადამიანის თითოეული სხეულის თითოეული უჯრედი, სხეულიდან იხსნება დაძაბულობა, სისხლი იწყებს იდეალურად მოძრაობას თელ სხეულში და იდეალურად ყვებავს ტვინს. შედეგად ადამიანის ვიბრაციები მაღლდება და ადამიანს უქრება შიშები. მე ყველას ვეუბნები, რომ ეს დუმარების ვარჯიშები მაინც გააკეთონ, თუ ვერ ვარჯიშობენ და თუ ამ სისტემას ვერ მიყვებიან, უბრალოდ დღეში მარტო მდუმარება აკეთონ, მარტო გაუნძრევლად იჯდნენ 15 წუთი და ეს შიშებს მოუხსნით. უკვე ეს ყოველდღიურად უნდა აკეთონ, ესე არა რომ ერთი დღე გააკეთოს, მე ორი დღე არ გააკეთოს და ანუ ესე არა. თუ სისტემატურად ყოველ დღე ამ მდგომარეობას მარტო გააკეთებ, ეს სხეულიდან თელ დაძაბულობას მოხსნის და შეატყობ თავს, როგორ კარგად იქნებით, როგორ სიამოვნებაში იქნებით. ხო, ანუ მედიტაცია, ანუ ამ მდგომარეობაში დომას ეს ეფექტი აქვს და იმის დამიხედვით გააჩნია რა სავარჯიშოებს აკეთებთ, ანუ ის შედეგი აქვს რა. მაგალითად, თუ აკეთებთ კონცენტრირების სავარჯიშოს, კონცენტრირება გივარჯიშდებათ. აკეთებთ წარმოსახვის სავარჯიშოს, წარმოსახვა გივარჯიშდებათ. არის გამჭრიახობის სავარჯიშო, აღხმადობის, საზრიანობის,
არის აზრის ძალის გაძლიერების სავარჯიშო, ანუ ბევრი სავარჯიშოებია რა. დუმარება რას გვაძლევს ენერგიის კუთხით? ხსნის თუ არა რამე ზეშესაძლებლობებს და მდუმარებაში რას გულისხმობთ? მარტო ხმის ამოუღებლობას თუ აზრობრივ სიმდუმარეს? არა, მდუმარებაში ყოფნა არის უბრალოდ გაუძლება ჯდომა. და ანუ ამ ნუ რა თქმა უნდა, ეხა აზრებში ადამიანი მდუმარებაში თუ ზის და ნეგატივს წარმოიდგენს, ძალიან ცუდია რა თქმა უნდა. მდუმარებაში დაждდება ადამიანი, უნდა იფიქროს იმაზე, რომ მდუმარებაში იმისთვის ზის, რომ მას სარგებელი მოუვა ამით. ანუ რეალურად იცით რა არის? ყველაზე დიდი სარგებელი აქვს მდუმარებაში ჯდომას. ანუ აი მე რომ მკითხონ ახლა, რომ ყველაზე სასარგებლო რა არის ადამიანისთვის? გეტყვით რომ ეს მდუმარებაში ჯდომა, იმიტომ რომ ძალა რომ დაიბადოს, ძალა მხოლოდ სიმშვიდეში მოდის და მდუმარებაში იბადება ეს ძალა. და თუ კი ვინმე მოდესმე რამე აღმოაჩინა ეს აი მდუმარებაში დაჯდა და დაუკავშირდა სამყაროსეულ გონს და იქიდან აიღო ინფორმაცია, რომელიც გარეთ სამყაროში გამოავლინა და შექმნა 1000 ხელსაწყოები, ხო? ყველა ეს მიაღწია. იმ შემთხვევაში თუ არ ვაკეთებ სავარჯიშოებს მდუმარებაში ჯდომის დროს, რაზე ვკონცენტრირდეთ? თუ სავარჯიშოებს არ აკეთებ მდუმარებაში ჯდომის დროს, რა ვიცი, ხო, აი მდუმარებაში ჯდომის დროს თუ წარმოიდგენთ ისეთ სიტუაციებს, ანუ მე ამ სავარჯიშოს ძალიან დიდი ხანი ვაკეთებდი რა, ეს მდუმარებაში ვიჯექი და წარმოვიდგენდი ისეთ რაღაცებს, რაც ცხოვრებაში მახარებდა და ჟურნალებს განვიცდიდი და ეს რა თქმა უნდა ენერგიით მავსებდა რა, ანუ ყოველდღიურად რო ეს გააკეთოთ, აი ძალიან ბევრ ენერგიას მოაგროვებთ რა. და მე თავიდან ესე მოვაგროვე ენერგია, ანუ მდუმარებაში ვიჯექი და წარმოვიდგენდი ისეთ სიტუაციებს, რაც მე მახარებდა და ჟურნალებს განვიცდიდი. და როდესაც ადამიანი ამ ჟურნალებს განვიცდის, ეს ენერგიის შემოდინება რა, ანუ როდესაც დიდი ენერგია შემოადინება, ეს ძლიერ ჟურნალებს გზნობს ადამიანი. გამჭრიახობის და საზრიანობის სავარჯიშო არის ესეთი სავარჯიშო. ანუ ჯდებით და წარმოიდგენთ ნებისმიერ ნივთს, მაგალითად აი მობილურ ტელეფონს. და იწყებთ ამ მობილურ ტელეფონზე ფიქრს. როგორ შეიქმნა ეს მობილური ტელეფონი? როგორ განიცადა ევოლუცია? ვინ როგორ დააპროექტა? ანუ ამ მობილურ ტელეფონზე ნახევარი საათის განმავლობაში ფიქრობთ ბევრს. ამას ქვია სიღრმისეული ანალიტიკური დაკვირვება. და ეს სიღრმისეული ანალიტიკური დაკვირვება ანვითარებს წარმოსახვას, გამჭრიახობას, აღქმადობას და საზრიანობას. ეს არის მასტერ გასაღებში მერვე გაკვეთილი. თქვენს კითხვას რატომ გადავახტი? თქვენი კითხვა რომელია? ფიქრების შეკავების მეთოდებზე გვითხარით რამე? ფიქრების შეკავების სავარჯიშო, ეს ძალიან საჭირო სავარჯიშოა, იმიტომ რომ ადამიანი აი ესეთი კითხვა იყო, რომ ადამიანს ებადება სულ რაღაც ცუდი აზრები რა, სულ ნეგატიური აზრები, და რატო არ ებადება ესეთი მილიონიანი იდეები, მაგარი იდეები რატო არ ებადება ხო ადამიანს? ეს დამოკიდებულია იმაზე, რა ვიბრაციებში იმყოფება ადამიანის ტვინი. თუ ადამიანი მუდმივად განიცდის ნეგატიურ აზრებს, მისი ტვინი ჩადის დაბალ ვიბრაციებში და ის იჭერს სხვა მისნაირი ადამიანის აზრებს. ანუ სულ ნეგატიურ აზრებს, რა ხდები? და შემდეგ ეს ნეგატიური აზრი რო გონებაში მოხვდება და დატრიალდება, მე ის ჩვევაში გადადის და ის კიდე თავისნაირ ნეგატიურ აზრებს თავის ძმაკაცებს იზიდავს. ხო, და აზრის შეჩერების სავარჯიშო, ეს არის ძალიან საჭირო სავარჯიშო და ადვილად შეიძლება როგორ გაკეთდეს. ანუ ეს მდუმარებაში დაჯდეთ და დაიწყოთ თქვენ სუნთქვაზე დაკვირვება. ოღონდ სუნთქვა არ უნდა გახადოთ ცნობიერი და თქვენ არ უნდა დაიწყოთ სუნთქვა,
სუნ თქვა ისევ ისე ქვეცნობიერი უნდა იყოს, ქვეცნობიერი უნდა მართავდეს და თქვენ უბრალოდ უნდა დააკვირდეთ ამ სუნ თქვას, უბრალოდ უყუროთ. როგორ სუნ თქვას ქვეცნობიერი, ეს ერთი ვარიანტია, მეორე ვარიანტი არის. აქ და ახლაზე კონცენტრირდეთ, როდესაც აქ და ახლაზე კონცენტრირდებით, ამ დროს აზრები ჩერდება. ну реалურად რა არის იცით ადამიანი თუ ეს კონცენტრირების სავარჯიშო არ გაუკეთები არასდროს ძალიან ცოტა ხანი შეუძლია რაღაც წამები კონცენტრირდება და მე ეგეთიშება გონება იმიტომ რომ ენერგია ბევრი ენერგია მეაქვს მაგრამ რაც უფრო ხშირად გააკეთებთ ამ კონცენტრირების სავარჯიშოს ყოველ ხელახალი გაკეთება უფრო დიდ ხანს უფრო შედეგს გააუმჯობესებს ხდები და ეს ძალიან მაგარია ანუ ნებისმიერ რაღაცა რო აკეთოთ ხოლმე რაც უფრო ხშირად გააკეთებთ, უფრო გაადვილდება თქვენთვის. კიდე ესეთი კითხვა იყო, რომ აი რაღაცას აზრსო ვერ წარმოვიდგენო. ანუ ეს აზრებიც იცით როგორ არის? ანუ ზუსტად იგივეა, რაც აი რაღაცა ადამიანს თუ არ გაუკეთებს, ის თავიდან პირველად გაკეთება უჭირს და ზუსტად იგივე აზრებთან რა. რაღაცას ადამიანს რო პირველად არ წარმოუდგენია, იმის წარმოდგენა უჭირს. მაგრამ მე მეორე, მესამე, მეოთხე დრო წარმოიდგენს, მე ის ჩვეულებრივ ჩვევადრ ხდება. ეხა კიდე მინდა 21 გაკვეთილიდან წაგიკითხოთ აი ესეთი პატარა ნაწყვეტი. იცით რატომ ეს არის ამ ჩვევებს და იმებზეა და ძალიან კარგად არის ის რა ქვია ახსნილი და აი ნახეთ, მოიცადეთ. აი ნახეთ. გონების ძალების მოქმედების ილუსტრაცია შეიძლება გამოდგეს ყველა ჩვენი ჩვევების ფორმირების პროცესი. ანუ გონების ძალების ილუსტრაცია შეიძლება გამოდგეს ჩვენი ჩვევების ფორმირების პროცესი. ანუ როგორ ფორმირდება ჩვენი ჩვევები? ჩვენ ვაკეთებთ რაღაცას. ვაკეთებთ ამას ისევ და ისევ და ისევ. სანამ ეს არ გახდება ადვილი. ან შესაძლოა თითქმის ავტომატიზმამდე დავიდეს. ნახეთ? იგივე წესი გამოიყენება ნებისმიერი მავნე ჩვევის ამოსაძირკვად. ჩვენ წვეთ რაღაცის კეთებას, გაურბივართ მას ისევ და ისევ, სანამ მთლიანად არ გამთავისუფლდებით ჩვევისგან. და თუ ჩვენ ხანდახან განვიცდით მარცხს, არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავკარგოთ იმედი. კანონი ხომ აბსოლუტური და დაუმარცხებელია და ის მოგცემს რაც გვეკუთვნის ყოველი ჩვენი მცდელობისთვის და ყოველი წარმატებისთვის. გინდა ჩვენი მცდელობები და წარმატებები ცვალებადი იყოს. ანუ ეს არის მავნე ჩვევების მოშლის ხერხი. ანუ ამ ჩვევებს უბრალოდ გაურბივართ და აღარ ვაკეთებთ. და გინდაც მარცხი განვიცადოთ, მაინც არ უნდა დავნებდეთ. ხვდებით? აბა კიდე თუ არის რამე კითხვა. თუ გაუწევთ რეკომენდაციას გიდრებულ მედიტაციას, თუ ჯობია ჩვენი დამოუკიდებლად ვაკეთოთ. იცით რა არის? გიდრებული მედიტაცია მაინც არის დახმარება გარე სამყაროდან. ანუ რეალურად რა არის? იცით თქვენ რაღაც მუსიკებს უსმენთ თუ რაღაცა გარემოდან გჭირდებათ რომ თქვენ შიგნით აღიძრას პოზიტივი, ანუ ეს მაინც გარემოზე დამოკიდებულებაა, ხვდებით? და ანუ თქვენ გარეთ არაფერი არ გჭირდება, თქვენ შიგნით შეგიძლიათ ეს პოზიტივი შექმნათ. ანუ თავიდან თუ ისე არ შეგიძლიათ, რა თქმა უნდა ესე უნდა დაიწყოთ და მერე უნდა გადახვიდეთ იმაზე, რა ქვია, რო თქვენ თვით ანუ არ დაგჭირდეთ რა ეს და კიდევ რა არის იცით ანუ მე ახლა ეს ისინი რო ჩავწერე ვიდეო გაკვეთილები და ეს ჯგუფი რო შევქმენი და რაღაცეები ანუ ჩემი მიზანია რომ აი ეს ხალხი ისე განვითარდეს რომ ჩემი დახმარება არ ჭირდებოდეთ რა ანუ მე ყოველთვის დავეხმარები მაგრამ ისე არა რომ მთელი ცხოვრება მე ჩემზე იყვნენ დამოკიდებულები და სულ რაღაცეებს მეკითხებოდნენ ანუ რეალურად მე ეს მეთოდი ისეთია რომ ყველამ თვითონ შეგიძლიათ იმ დონეს მიაღწიოთ რომ სხვისი დახმარება კი არ დაგჭირდეთ იქით დაეხმაროთ სხვებს
Դուք ու միած ես ռամոդենի մի ադամյանը ամդոնև, սամ սավարջիշով է բիտը ձալիան մի խարիա։ Նոմեր ոտտասամ սավարջիշով շուկ իտխով, ծաչիրու ագավացնովիր, ոտրոմ իդիա, պուլի սուլիա, մատի սարգեպլիանովա։ Անու ես իծիտրա արիս, Մե այս վարջիշ էվի ջերարգամիք էթև է, մե գիտխարի, թրոմ անում թել ծխորով բիզնեսմեն էվի խավի դա վար, դա անում, այս մեթոդիրով եմ ասուք էնի, անում խավի դան մինդոդարով միլիոներ անում դիտ պուլի մեշորնադար Դա այս անու համազը գետքույթ է խայս ռա արիս, անու ռեալ ուրաս ռեալ ուրաս ռա արիս, իցի ռոդեսաց տկեն գինդը չեմոսավալի, տկեն վիզուալիզիր է բիստրոս, արունդաց արմոյիտ գինոտ պուլի, անու պուլի ուբրալու չետեգիա, դա պուլ Անու ռեալ ուրա դրա արիս, իսի տկեր ուբրալու դու ծարմոյիտ գինոտրով աղաց չեմոսավալի գաքտությամ դիդարի խարտար աղացա, այս է այս արիմուշավ էպս ես էր, անու տկեր աղաց գեգմանումդա դասախոտ, ռա գեգմաց մոգևաս մոգ Պուլի սուլի արի իդեա, անու ռեալ ուրա դրա արիս, իսիտ իդեի դան մոդիս, ռա պուլի, անու տկեն իդեա ունդա շեքմնատ, դա ես իդեա մերը պուլս մոյի տանս, դա պուլի ուբրալու չետեգի իկնեմ, դա տկեն ամազ է արունդա իպիքրոտ, ռա տկեն ամ Մագալի թատում մեզ տկի իրու ադամիներ ուղոս բետների ունդա գացնով երոս հարիս բետները բա, ռոյխոս ճամրթելի ունդա գացնով երոս հարիս ճամրթելու բա, ռոյխոս շեմոսավալ, ունդա գացնով երոս հարիս շեմոսավալի։ Կիտխա մակս, պիքրով քրոնիկուլի ստրեսի, դեպրեսիա, շպոթվեբի, նու թանդա որդուլի, թավիստ կիվիլի, կվիլի կվիզը դաչերա դա զուրգի, դա կիսրիս դաչի մուլովա, մա ինտերես էպ շեն, թուք կոնդա ասետի դեպրեսիա դա թու սաչիրուա ռոքորիքոլովի։ Գետքութ է խաղոլավ պիրս ռոգոր արիս։ Անու ես էց նախետ ռոգոր աղացա, մոտին մոգլետ մոգի խոյվի, տրամ դգոմարև էվի շե ուզիլ է ականիցա, դուզ ադամիանմա։ Դա դեպիտ իմ դգոմարև բարի սիխարուլի, դու ադամիանի արի սիխարուլշի, սիխարուլի արի սիխարուլի, սիմամաց է, ենթուզիազմի, միմ գեպլովա, միմ Ես արի երդի մտգոմարևովա, սիխարուլիս մտգոմարևովա, թու ամ սիխարուլիս մտգոմարևովաս ադամիանի կադա իկանց չուև աշի, ես գաղտեղա պետնի էրևա։ Մե որ եմ մտգոմարևովա, արի ստրեսիս մտգոմարևովա, ստրեսից, իչիտ նախետ ռոգորի աղացա, ստրեսի արարիս ազիան, ու դարիս տույս արի ստրեսի, խոմ մագալիթատ շիշիս, անու շիշիս սացխիսի արի սիպտխիլ է, անու շիշիս սացխիսի արի սիպտխիլ է, մագրամ ադամիան մատու գազույա դա է սիպտխիլ է, մեր գադայիկոն շիշի, անու շիշի արիս գազույադեպուլի սիպտխիլ է, դա անու ամ նեգատի ուրի, էմոցի էվի սացխիս էվի չու ենք չիրդեպա, մագրամ էխա ուղուր էտ, նախետրա արիս է ստրեսի արի իմ իստույս, ռու ադամիան շեմ ուղացունոս ադամիան
თუ ამას ადამიანი ვერაცნობიერებს და არ აქცევს ამ სტრესს ყურადღებას და ეს სტრესი თუ გადაიყვანა ჩვევაში, სტრესის ჩვევაში უკვე არის შფოთვითია დეპრესია. ეს ანუ ჩვევაშია რა, ანუ სტრესი გადაიყვანა ადამიანმა ჩვევაში და ეს ხდება უკვე დეპრესია. თუ ეს დეპრესია გაახანგძლივა, მერე ეს გადადის შფოთვითაშლილობაში, მერე ეს გადადის პანიკურ შემოტევებში და ყველაფერი ერთად ეს არის ნერვოზი. ადრე ნერვოს სულ სხვა რაღაც ეძახდნენ და ეხლა ეძახიან ნერვოს, ნერვული სისტემის არასწორ ფუნქციონირებას, აშლილობას. ანუ ეს არის და როდესაც ადამიანი ანუ არის აი ესეთ ნეგატიურ მდგომარეობებში, ეს შვებარას ადამიანის სხეული ენერგიის განიცლება, ეთიშება იმუნიტეტი, ადამიანი სუსტდება, ავადდება, ხდება უნეენერგიო, ბევრი ძილი ჭირდება რომ გამოიძინოს, სუმოთენთილია, ნელადა და მოძრაობს, ყველაფერი ეზარება, რეაქციები შენელებული აქვს და რა ვინ უნდა ტკივილებს და რაღაც ორგანიზმის ავადმყოფობებს ლაპარაკი არ მოქვს, რა თქმა უნდა, რაც უფრო დიდი ხანია ადამიანის დეპრესიაში, ეს უფრო მძაფრდება მე. აბასად გავჩერდით. აჰა, გადავიდეთ. როდესაც ეს აზრი გაფორმდება თქვენ, გაგეხსნებათ მომარაგების არხები. თქვენ მაყოფილებით გაიგებთ, რომ სულიერი მეთოდები სრულიად პრაქტიკულია. ხო, როდესაც გააცნობიერებთ ამ აზრს, კი? როდესაც გააცნობიერებთ მაგ აზრს, მე გაგეხსნებათ ეგ არხები. ანუ შემოსავალი რო შემოგივიდეთ, უნდა გააცნობიეროთ რა არის. როგორ მოახდინოთ სამყაროსეულ გონზე ზემოქმედება? თქვენი აზროვნებით. ყოველი თქვენი აზრი ზემოქმედებს სამყაროსეულ გონზე. აღარ არის კითხვები? საქართველოში ძალიან პოპულარული გახდა მედიტაციები და აღარაფერს ამბობენ ლოცვებზე და მის ტექნიკაზე. რა განსხვავებაა ლოცვასა და მედიტაციას შორის და რომელი უფრო ქმედითუნარიანია? ორივე ქმედითუნარიანია. ლოცვა ძალიან, იცით რა არის, ბოლო 30 წლის განმავლობაში ანუ რა არის, იცით, მე პოსტი მაქვს გაზიარებული რა, მამა თეოდორე იგლაძის პოსტია. ანუ მრევლს არასწავლიანო გულით ლოცვას და გონებით ლოცვას, ანუ ზეპირ ლოცვას ასწავლიანო ბოლო 30 წელიაო და მართლა ესეა რა, ანუ ადამიანს დაზეპირებულო თუ ლოცულობს, იმას არ აქვს ეფექტი იმდენი და ეფექტი აქვს მხოლოდ გულით და გონებით ლოცვას და ძალიან დიდი ეფექტი აქვს და ანუ ეს ტექნიკაც ახლა ეს მასტერ გააცაღები არის, ანუ ბიბლიაზე შედგენილი, ქრისტიანულ ცოდნაზე შედგენილი. გამოაგზავნეთ კიდე, მე მიხარია კითხვებზე პასუხს. კი, ძალიან მიხარია, გამოაგზავნეთ. ყველაფერს, რასაც ლოცვაში ითხოვდით, გწამდეთ, რომ მიიღებთ და თქვენი იქნება. რა თქმა უნდა, მე 11 სავარჯიშოა ეგ. ხო, ანუ მაინც მე ყველაზე, ანუ როგორ მინდა, იცით რომ ანუ ცხოვრება შეცვალონ ადამიანებმა და ანუ ყველას ძალიან გულშემატკივრობ და ანუ მართლა ძალიან მინდა რომ ყველამ რაღაც ცხოვრება შეცვალოთ. კონსულტაციებზე სუმოდიან ადამიანები ჩემთან და ანუ არ მოგერიდოთ თუ გინდათ მოსვლა, მე ანუ მაგისტროს ყოველთვის გამოვნახავ და ანუ ეს თქვენთვის კარგი იქნება, რატომ იცით? იმიტომ რომ
რაღაც ენერგიას იღებენ რა ადამიანები ჩემთან საუბრისგან და ეს ენერგია რაღაც დროის განმავლობაში მიყვებათ. აგარო გქონს მეტი კითხვები? მინდა ხოლმე რომ ანუ შემდეგი თემა მინდა გავაკეთო, აი ეს ჯგუფი არის ესეთი შფოთვით აშლილობა, პანიკურ შემოტევები და რაღაც ესეთ სახელი ქვია და ანუ ძალიან ბევრი ადამიანია ამ ჯგუფში, მე ადრე ამ ჯგუფში ვწერდი რა. მაგრამ ანუ არ უბრალოდ არიგებენ რა, ანუ ჩვეულებრივად უწერ და ანუ ვერიგებს რა, ანუ და ეს იმიტომ არის რომ დეპრესიაში მყოფ ადამიანს ჯერ არ ჯერავს და მერე ანუ რო აღიქოს ეს აზრები მისთვის ძალიან ძნელია რა, უბრალოდ ვერ აღიქოს რა და ეს გასაგებია ჩვეულებრივად. მე რამდენ ხანში დავძლიე დეპრესია და 2019 წელი რო გახდა მაგდროს ვაღიარე რომ დეპრესიაში ვიყავი, ანუ მანამდე ვერ ხვდებოდი რომ დეპრესიაში ვიყავი და გადავწყვიტე რომ ჩემი თავისთვის მეშველა დავიწყე ძიება, უნდა ანუ უნდა მეპოვნა ფსიქოლოგი და ფსიქოლოგთან მემკურნალა, ანუ უნდა მევარჯიშა იოგა და მედიტაციები მეკეთებინა, ან მე თვითონ მესწავლა ფსიქოლოგია და ანუ გამიმართლა რომ ეს მეთოდი ვიპოვე და უბრალოდ დავიჯერე ამ მეთოდის. ანუ მე მქონდა რა პრობლემა, რომ ჩემივე აზრები ისე ძალიან მაწუხებდნენ, რომ აი რავი დილას რომ ვიღვიძებდი, ეგრევე შფოთვები მეწყებოდა და ან ძალიან ცუდად ვიყავი რა. საერთოდ ვერ ვძლებდი ხიზელი და ამ ვარჯიშების დაწყებით 4 კვირაში საერთოდ მოვიშორე ნეგატიური აზროვნება და იმ დღის მერე ჩემი ცხოვრება შეიცვალა. აი მართლა შეიცვალა. აი რა ვიცი რა, აი როგორ გითხრათ ახლა, ანუ ესეთი ბედნიერი არ წარმოიდგინეთ, 18 წლიდან ბიზნესმენი ვარ და სულ რაღაც გართობის ბიზნესები მქონდა, კლუბი მქონდა ჩემი მარჯანიშვილზე, ბარი მქონდა, ანუ რაღაც გართობის ფესტივალის ორგანიზატორიც ვიყავ, ანუ ვერთობოდი რა სულ. და ვერთობოდი თან უმაღლეს დონეზე. მაგრამ ესეთი სიამოვნება არაფერს არ მოუტანია. აი ახლა რასაც ვაკეთებ, ხალხს რო ვეხმარები, ვარც წარმომედგინა რომ ამ ხელა სიამოვნებას მომიტანდა. ხო 4 კვირაში, ანუ პირველი 4-5 გაკვეთილი რო გაიაროთ, საკმარისია რომ დაძლიოთ აი ეს ნეგატიური აზროვნები, გააცნობიეროთ როგორ არის ყველაფერი მოწყობილი და მე უკვე ძალ თქვენი ძალისხმევებით, ანუ ამ ეს 4 კვირა რო გავიდა მე ამ ბევრს ვაკეთებდი ამ სიხარულის სავარჯიშოს, რომ ენერგიით გამევსო ჩემი თავი, იმიტომ რომ სუდაცლილი ვიყავი ენერგიით. აი ძალიან დაცლილი ვიყავი. რატო მაინდამაინც მასტერ გასაღები? ასეთი შეუმჩნეველი ვარ? კიდე რამე კითხვა გამორჩა? მგონი არა. აქ წვრილად წერია და ის შორიდან უყურებ. რატო მაინდამაინც მასტერ გასაღები? იცით რატო მასტერ გასაღები? იმიტომ რომ ნაბიჯ-ნაბიჯ არის გაწერილი ყველაფერი და მასწავლებელი არ ჭირდება რა. ანუ უმასწავლებლო სისტემაა, არ ჭირდება მასწავლებელი და ადამიანო თვითონ შეუძლია არავის დახმარების გარეშე ყველაფერს თვითონ მიაღწიოს და იმიტომ. ერთია რომ ვერ აღიქვავს და მეორე რომ არ უნდა შველა. კი ეგრეც არის, ზოგს არ უნდა, რა კმაყოფილია მდგომარეობით რაშიც არის. მაგალითად მე რომ ძალიან არ დავსტრესილიყავი, ხო? ძალიან კმაყოფილი ვიყავი როგორც ცხოვრობითაც ცხოვრობ და საერთოდ აქეთ რატო გამოვიხედავდი, ხო? კარგად ყოფნა იმდენი ადამიანი, ხო, შეიძლება კარგად ყოფნა. იმდენი ადამიანი შეხვდა უკვე ასეთი, რომ უბრალოდ კარგად ყოფნა არ უნდათ. მიჩვეულები არიან ცუდად ყოფნას, დეპრესიას, შფოთვებს, პრობლემებს. ხო, ანუ კი, ზოგი მიჩვეულია და ანუ ახალი რაღაცა რო გააკეთოს, ამას ენერგია ჭირდება და ამის ენერგიას ვერ აგროვებს, რომ შეცვალოს რაღაცეები.
Master გასაღებში არის ესეთი აფირმაცია, ეს არის ნებისყოფის გაძლიერების აფირმაცია. მე შემიძლია ვიყო ის, ვინც მინდა რომ ვიყო, ან მე შემიძლია ვიყო ის, ვინც მომინდება. ესეთი მაგარი აფირმაცია არ ვიცი, არ მართლა სასწაულებს ახდენს და ნებისყოფა მე მაგან გამიძლიერა. ამ აფირმაციას ვიყენებდი ძალიან დიდი ხანი და ეხა იცით როგორ ვარ, ანუ რისი გაკეთებაც მინდა იმას წამიერადო აკეთებ, ანუ საერთოდ არ ვფიქრობ რომ ეს გავაკეთო თუ არ გავაკეთო, ანუ ხორ დამეზაროს ან რაღაცა რა. მადლობა პასუხისთვის, მაგრამ ბოლო კითხვას პასუხი მაინტერესებდა. ნერვოზის დროს უკეთესია ფსიქოლოგს მიმართო ან ფსიქოთერაპევტს, თუ შემოვიფარგლოთ ნეიროპათოლოგით და ჩვენით მივეხმაროთ თვით შემეცნებით. ანუ რა ვიცი, ეხა გააჩნია რა მდგომარეობაში ხართ, ხო გეუბნებით, მე ძალიან ცუდად ვიყავი და ანუ არც წამალი დამილევია და არც არავისთვის მიმმართავს, მეც რომ გამოვედი. ძალიან ბევრ ადამიანს, აი ვინც მომმართა და მეუბნებოდა რომ ექიმთან მივიდე და წამლები დავლიო, თქო მე ურჩიე რომ ჯერ ეს ვარჯიშები გააკეთე და თუ არ გიშველა მერე მიმართე ექიმს, თქო და ვარჯიშები გააკეთეს და უშველად. ანუ ეს პირველი საწყისი სავარჯიშოები, ხუთი სავარჯიშო ძალიან ბევრმა ადამიანმა გააკეთა და მერე რავი ზოგი შეეშვა, ზოგი რავი აღარ აკეთებენ და მეც რავი ეს ყველაფერი ნებაყოფლობითია. 6 წელია ვერ მოვიშორე დეპრესია და ყოჩაღ რომ ასე მალე დაძლიე, დღეში რამდენ საათს უთმობდი ვარჯიშს? დღეში უთმობდი 9 საათს. ანუ ისე ვიყავი ენერგიისგან დაცლილი, რომ ვერაფერს ვერ ვაკეთებდი. დღეში ერთხელ დილას კითხულობდი გაკვეთილს, ოღონდ ვერაფერს ვერ ვიგებდი, მაგრამ მოვალეობის მიზნით მაინც კითხულობდი. და მე ერთხელ ვაკეთებდი სავარჯიშოს. ოღონდ ამ სავარჯიშოს რისთვის ვაკეთებდი, მაგასაც ვერ ვიგებდი. ანუ აზრს ვერ ხვდებოდი ამ სავარჯიშოების, რა რისთვის იყო, რომელი სავარჯიშო რისთვის იყო, ვერ ხვდებოდი. მაგრამ მე მეჯერა, რომ ეს განმეორებითი ჩემი ქმედებები შედეგს გამოიღებდა. და მართლაც ჩემმა ესეთ განმეორებით ქმედებებმა გამოიღო ზუსტად ის შედეგი, რაც მე მინდოდა. კარგა ხანია ფსიქოლოგი მყავს, მაგრამ მაინც თითქოს ერთ წრეზე დავდივა, რა ხდება? არ კურნავთ, ის ფსიქოლოგი უბრალოდ არ კურნავთ რა. ანუ რეალურად რა არის იცით? ანუ რა ვეხავ, ალბათ რა, ანუ რეალურად რა არის იცით? გამოსავალი, ანუ ფსიქოლოგიით რომ განიკურნოთ, ძალიან ძლიერ ბევრი მუშაობაა საჭირო. და რეალურად ბოლომდე ვერ ციკურნებიან ადამიანები, იმიტომ რომ ამ ფსიქოთერაპიების მერე ისე უცოცხლდებათ რა, ანუ რაღაც წლები გავა და ძალიან ბევრმა ადამიანმა მომართა რომ ადრე ფსიქოლოგთან იყო და ეს გაუყუჩეს ეს ისინი და მერე ისე გაუცოცხლდათ. და ეს იმიტომ გაუცოცხლდათ, რომ თვითონ ვერ მართავენ თავის გონებაში აზრებს და რო დაგროვდა ის ნეგატივი, ის ძველი ის გააღვიძა ისევ რა. ხო და ანუ არ, ანუ ეს, ანუ რეალურად თუ გინდათ რომ რამე შედეგი გქონდეთ, ანუ ამ ფსიქოლოგთან სიარულით, ანუ ამ ფსიქოლოგმა უნდა გასწავლოთ ვარჯიშები რა, ანუ ეს ვარჯიშები, რომ თქვენი ფიზიკური სხეული დაამშვიდოთ, იმიტომ რომ თუ ფიზიკური სხეული დაძაბულია, თქვენ დაგებადებათ ნეგატიური აზრები. მაგალითად ის თუ არის თქვენ რომ თუ ვიღაცაზე 1 საათი გაბრაზებული იყავი, მე ეს ხასიათში გადაგივა და ცუდია. ანუ ესეთი რაღაცეები. ხო, ანუ არ ვიცი ხარ, ანუ რეალურად ეს სავარჯიშოები რო აკეთოთ, ანუ დღეში ჭირდება 15 წუთი, წარმოიდგინეთ რა, 24 საათიდან ადამიანს არ უნდა რომ თავის ტვინს დაუთმოს 15 წუთი და რა თვით განვითარებაზე უნდა ვილაპარაკოთ, ხო? თუ 24 საათიდან ადამიანი თავის თავს 15 წუთს არ უთმობს.
მე ვფიქრობ, რომ აკვიატებული აზრებია დეპრესიის გამომწვევები. Და ვერც ფსიქოლოგი და ვერც სხვა ვერ გვიშველის თუ საკუთარი თავი თვითონ არ ავიყვანეთ ხელში. რა თქმა უნდა, თუ საკუთარი თავი თვითონ არ ავიყვანეთ ხელში, ვერავინ ვერ გვიშველის. ფსიქოლოგმა შეიძლება ან გვასწავლოს, ან ფსიქოთერაპიით გაგვიყუჩოს ეს ის. და აკვიატებული აზრები დეპრესიას იწვევს მხოლოდ სტრესი. ანუ აკვიატებული აზრები, აკვიატებული ნეგატიური აზრები იწვევს. ანუ ნეგატივი იწვევს რა დეპრესიას. აუცილებლად დავიწყებ სავარჯიშოდ. ხო, ნუ რა ვიცი, ეხა მე რა იყო, იცით, ეს ჩემ თავზე რომ გამოუცადე ეს სისტემა და ესეთი მაგარი შედეგი რომ მომცა, იმხელა ძალა ვიგზენი შიგნით, რომ ეხა ხედავთ, რომ თქვენ გეხმარებით, ხო? არა და რამოდენიმე ხნის წინ მე თუნდაც ისე ცუდად ვიყავი, რომ რა ვიცი, გვდილი მინდოდა. მეგონა რომ ჩემი ცხოვრება დამთავრდა. და თურმე კი არ დამთავრდა, ახლიდან დავიბადე. ხო და ანუ ეს მე რომ ჩემ თავზე გამოუცადე და ეს ჯგუფი გავაკეთე, ანუ მე მეგონა რომ ამას ყველა აიტაცებდა და ყველა ძალიან მაგრამ ეს რა ქვია გაუხარდებოდა, მაგრამ არ რავი არისო იმ ხელა გამოხმაურება. შემდეგ ეს ჯგუფში ანუ მე ხა ველოდები იმას, რომ რამოდენიმე ადამიანმა ეს მეთოდი უკვე თავის თავზე დააპრაქტიკა და ძალიან მაგარი შედეგები აქვს. აი ერთი გოგო არ ჩვენთან ჯგუფში, თეო, ისეთ მაგარ აზრებს წერს, რომ ანუ ეს ჩვეულებრივი ადამიანი მაგ აზრებს ვერ დაწერს, ხო? და მე რომ მეუბნებოდნენ მაგალითად, რომ ვარჯიშობთო, ანუ და არ ვარჯიშობდნენ, ხა საუბარშია, თქვა უნდა ეთყობა ადამიანს, ვარჯიშობს თუ არ ვარჯიშობს. ანუ ვინც ვარჯიშობს, იმას გონება ეხსნება. პირველ ხუთ სავარჯიშოში რა მეთოდი შედის? ანუ მე ვსაუბრობ მასტერ გასაღების სავარჯიშოებზე. მე სხვა არანაირ არაფერზე სხვაზე არ ვსაუბრობ, აქ ვსაუბრობ მხოლოდ მასტერ გასაღების სავარჯიშოებზე. აღარ არის კითხვები? YouTube-ზე ვაპირებ, ანუ ზოგი ვერ უყურებს ამ გძელ ვიდეოებს და ვაპირებ, რომ რაღაც მოკლე ვიდეოები ჩავწერო. დიდი მადლობა ყველას. მინ ფიქრობ, რომ მოკლე ვიდეოები ჩავწერო და თან ამ YouTube-მა რაღაც შეზღუდვები გამიკეთა, მეუბნება, რომ 1000 გამომწერზე რო ახვალო, მერე გაგეხსნება რაღაცეებიო. ხო და მე როგორც ვფიქრობ, რეალურად ეხა მე მგონი უკეთესი ხარისხი არის გამოსახულების და ხმაც უკეთესი უნდა იყოს. რადგან კითხვები აღარ არის, დაგემშვიდობებით ყველას. ხო, ეხლა გეტყვით კიდე რას ვაპირებ? ანუ ვაპირებ მასტერ გასაღების ეს გაკვეთილები მინდა გავახმოვანო, აუდიო წიგნი მინდა გავხადო. ეს მასტერ გასაღები მინდა გავახმოვანო აუდიო წიგნივით, ანუ მოსასმენი გაკვეთილები რო იყოს და ძალიან კარგი იქნება, ვფიქრობ. გახმოვანებაზე, ანუ ძალიან ძვირი ჯდება გახმოვანება და ვფიქრობ, რომ მე თვითონ იმას ავქნა, ჩავწერო. თუ ვინმეს გაქვთ ან კაი მიკროფონი, ან კაი დიქტაფონი და დამეხმარებით ჩაწერაში, ძალიან მადლობელი ვიქნები. ანუ ეს უნდა გავაკეთო, ანუ მასტერ გასაღების ეს აუდიო გაკვეთილები უნდა გავაკეთო და უნდა გავაკეთო, კიდე უნდა თარგმნო ჩარზენელის ერთი წიგნი არის ახალი ფსიქოლოგია. და ძალიან საინტერესო, ძალიან კარგად გასაგები წიგნია და ანუ ფსიქოლოგიური ისეთი რაღაც ტექნიკები წერია, რომ აი ძალიან გამოსადეგია რა. და მაგას ვაპირებ. YouTube-ი ვიგულისხმე. ხო, ანუ ადრე მე მინდოდა, რომ ეს YouTube-ით უნდა დამეწყო ამ ლაივების ჩაწერა, მაგრამ
ანუ ის ლაივის დღე რომ მქონდა დათქმული, მითხრა რომ ერთ დღე უნდა დაელოდო და მე აღარ დაველოდე და ჩვეულებრივად ფეისბუქზე დავიწყე ჩაწერა. ეს დღეს პირველი ლაივია YouTube-ის. ხო და თუ გინდათ რომ თქვენი მადლიერება გამოხატოთ, უბრალოდ გააზიარეთ ჩემი YouTube გვერდი და ამისთვის ძალიან დიდი მადლობელი ვიქნები. ძალიან დიდი მადლობა ყველას. ვფიქრობ ხოლმე მინდა რომ რაღაც ანუ ძალიან მიხარია რომ რაღაც კაი რაღაცებს რო გიყვებით და მოამზადებ რაღაც კაი თემებს, თან არ მინდა რომ ერთ ეგივები მოყვე. მოამზადებ კაი თემებს და მოგიყვებით. სასიამოვნო საღამოს გისურვებთ. დიდი სიყვარული დაგემშვიდობებით და ნახვამდის.